ნაში მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ბატონ გიორგი, ჩვენ განვიხილეთ, ვთქვათ, რა მნიშვნელობის შეიძლება იყოს უკრაინის პრეზიდენტის ვიზიტი იმ ქვეყანაში, რომელთანაც ანალოგიური პრობლემები აქვს რუსეთის ფედერაციასთან, მაგრამ საინტერესო არის თქვენი აქცენტები ამ ვიზიტის მნიშვნელობაზე, პოლიტიკოსის, რომელიც კარგად იცნობთ უკრაინის პოლიტიკასაც და საქართველოს პოლიტიკასაც. უკრაინის და საქართველოს უახლესი ისტორია გადაჯაჭულია აბსოლუტურად ერთმანეთზე. პირველი პრობლემა ეს გვაქვს ოკუპაციის, როგორც საქართველოს, ასევე უკრაინას. მეორე ეს არის ევროატლანტიკური ინტეგრაცია, როგორც საქართველოს, ისე უკრაინას. მესამე ეს არის ეკონომიკური თანამშრომლობა და უკრაინა არის 40 მილიონიანი ქვეყანა, რომელთანაც საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლობა. რეფორმები, რომელიც ორივე ქვეყანაშია გასატარებელი, ფაქტობრივად ჩვენი ისტორია ერთ-ერთზე მიდის და სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია უმაღლესი რანგის ვიზიტები, ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლობა საქართველოს და უკრაინას შორის იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში მიღწეული იყოს წარმატება ორივე ქვეყნისთვის. ჩვენ ორივეს გვინდა მშვიდობიანი ცხოვრება, ჩვენ გვინდა, რომ რუსული აგრესიისგან თავისუფალი ვიყოთ, ჩვენ გვინდა ეკონომიკური განვითარება, ჩვენ გვინდა, რომ ევროკავშირის წევრები ვიყოთ, ჩვენ გვინდა, რომ ნატოს წევრი ქვეყნები გავხდეთ და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია საერთო სტრატეგია ჰქონდეს ორ ქვეყანას, სწორედ აი ამ თანამშრომლობის კუთხით და აი ამ მუშაობის კუთხით. მე ვფიქრობ, რომ ამის დიდი შესაძლებლობა არის და ასე ვთქვათ, ჟესტი პრეზიდენტ პოროშენკოს მხრიდან საქართველოს ოფიციალურად ჩამოსვლის სწორედ ამას მიუთითებს. ეს არ არის ერთდღიანი და ერთსაათიანი ვიზიტი, ეს არის სამდღიანი ვიზიტი, სადაც უკრაინა განიხილავს საქართველოს როგორც თავის სტრატეგიულ პარტნიორს. მნიშვნელოვანია, რომ ქართული მხრიდანაც იყოს შესაბამისი შეთავაზებები, რომ ძალიან სერიოზული მუშაობა მიდიოდეს ამ. ბატონ გიორგი, აი ამ პარტნიორობაში, ამ ერთიან პოზიციონირებაში საერთაშორისო არენაზე ოპოზიციას მუდმივად უჩნდებოდა შეკითხვა, რომ საქართველო არაკეთებს საკმარის იმისთვის, რომ უკრაინასთან ერთად განიხილებოდეს საერთაშორისო დღის წესრიგში. შეგიძლიათ გითხრათ, რა უშლიდა ამას ყველაფერს ხელს და საქართველოსა და უკრაინის ურთიერთობებში, თუ კი რაიმე სირთულე იყო ბოლო პერიოდში, რას უკავშირდებოდა ეს სირთულეები? მე ვფიქრობ, რომ ყველა სირთულე წესით მოხსნილი უნდა იყოს ამ ურთიერთობებში დღეის მდგომარეობით. ვფიქრობ, რომ ორივე მხარისგან მნიშვნელოვანია თანამშრომლობა. მე ზუსტად შემიძლია გითხრათ, რომ უკრაინის მხრიდან არის სრული მზაობა თანამშრომლობის და იმედი მაქვს, რომ ამ ვიზიტის შემდეგ უფრო გააქტიურდება თანამშრომლობა და აქტიური მუშაობა უკრაინასთან ერთად საქართველოს მხრიდანაც, ხომ? მესმის, რომ გარკვეული პრობლემები შეიძლება იყო, ვთქვათ, სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით, მაგრამ ყველა ეს საკითხი უნდა გადავდოთ, როცა ქვეყნის ინტერესებზეა საუბარი, მით უმეტეს, რომ ამ ხელა ქვეყნისგან, როგორც უკრაინა, სრული მზაობა ამ მიმართულებით. მე ვფიქრობ, რომ ეს ვიზიტიც ამ ყველაფრის დამადასტურებელია და დღეიდან მე იმედი მაქვს, რომ უფრო აქტიური თანამშრომლობა წავა, უფრო აქტიური მუშაობა. ის, რომ უკრაინის ოკუპაცია უფრო ახლოს მოხდა, უფრო ეხლა მოხდა, არნიშნავს, რომ თქვა საქართველოს ოკუპაცია ნაკლებად მნიშვნელოვანია საერთაშორისო საზოგადოებისთვის. საერთაშორისო ფორმატებზე უკრაინას ყავს ძალიან ძლავრი დიპლომატიური კორპუსი, რომელიც მუშაობს და ვფიქრობ, რომ აი საერთო სტრატეგიებზე მუშაობა დეოკუპაციის კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე იმედი მაქვს, რომ ამ ვიზიტების შემდეგ ამაზე უფრო აქტიური მუშაობა იქნება. ბატონ გიორგი, იმისთვის, რომ რაღაც ერთიანი ხედვა და ერთიანი, ასე ვთქვათ, პოზიციების გამოხატვა მოხდეს, ამისთვის მნიშვნელოვანი კომპონენტია ხელისუფლებები უკრაინაშიც და საქართველოსშიც ხედავდნენ რუსეთთან ურთიერთობას ერთნაირად, ერთნაირი სტრატეგია არსებობდეს. არის ეს დღეს ასე? საქართველოს ხელისუფლების ურთიერთობა რუსეთთან და უკრაინის ხელისუფლების ურთიერთობა რუსეთთან, აქ რა მსგავსებას და განსხვავებას ხედავთ? ჩემთვის ახლა რთულია, ანუ ამ შემთხვევაში მე ვარ როგორც უკრაინის დელეგაციის წევრი და რთულია ამ თემებზე საუბარი, თუმცა ყველაზე რა თქმა უნდა ხშირად გვექნება ამ საკითხებზე საუბარი. მე ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ მე პირადად ხედავ პრობლემებს საქართველოს მხარის მუშაობაში დეოკუპაციის კუთხით. ამაზე ოპოზიცია ხშირად საუბრობს ნაკლებად აქტიურ პოზიციაზე საერთაშორისო მასშტაბით, თუმცა მე იმედი მაქვს, რომ ეს ვიზიტი იქნება ერთ-ერთი შესაძლებლობა საქართველოსთვის, რომ უფრო აქტიურები ვიყოთ, უფრო სერიოზულად ვიმუშაოთ ამ მიმართულებით, უფრო მეტი ვითანამშრომლოთ და გამოვიყენოთ ეხლა მარტივად რომ თ
თქვა, უკრაინას გაცილებით მეტი საელჩო აქვს მთელ მსოფლიოში ვიდრე საქართველოს, ხო, გაცილებით უფრო დიდი დიპლომატიური კორპუსი ყავს ვიდრე საქართველოს ქვეყნის ზომიდან გამომდინარე და შესაძლებლობებიდან გამომდინარე. მე ვფიქრობ, რომ ამ ყველაფრის შესაძლებელია, რომ ეს ყველაფერი იქნას გამოყენებული თანამშრომლობისთვის და ერთად მუშაობისთვის. მე ვერ ვხედავ პირდაპირ გეტყვით საქართველოს დამოუკიდებლად მომავალს, თუნდაც ევროინტეგრაციის კუთხით ეს უნდა იყოს სწორედ განხილული უკრაინასთან ერთად და ამ ორეულს თუ შეუერთდება მოლდოვაც, რომელსაც ასევე აქვს ოკუპაციის პრობლემა რუსეთის მხრიდან, ასევე აქვს ზუსტად ისეთივე პრობლემები, როგორიც საქართველოს და უკრაინას, ვფიქრობ, უფრო ძლიერი იქნება. მით უმეტეს, რომ პრეზიდენტმა პოროშენკომ სულ ორი დღის წინ ძალიან ცხადი განცხადება გააკეთა იმ კუთხით, რომ უკრაინა ყველაფერს გააკეთებს, მათ შორის მოლდოვის დეოკუპაციისთვის და აქტიურად იმუშავებს ამ მიმართულებით. ვფიქრობ, რომ ეს არის სამკუთხედი, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია ერთი მხრივ დეოკუპაციის პროცესი დავაჩქაროთ, გავაძლიეროთ ჩვენი ეკონომიკები და რაც თავარია, რაც შეიძლება სწრაფად გავხდეთ სტაბილური ევროკავშირის წევრები და დავაჩქაროთ ჩვენი ინტეგრაცია ევროპულ საზოგადოებაში. მე აბსოლუტურად მესმის, რაც თქვენ თქვით, რომ ხართ დელეგაციის წევრი და ეს კიდევ დამატებით პასუხისგებლობას გაკისრებთ თქვა განცხადებებთან დაკავშირებით, მაგრამ ამ საკითხს ვერ აუვლით. გვერდს ყველა ჩემს რესპონდენტს ვკითხე და თქვენი აზრიც მაინტერესებს, არის თუ არა მოსალოდნელი, რომ საქართველოს ყოფილი ლიდერის საკითხი რაიმე დონეზე იქნეს განხილული პოროშენკოს საქართველოში ვიზიტის დროს? სააკაშვილის ექსტრადირების საკითხს გულისხმობ. მე ამის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ მაქვს და ჩემი ინფორმაციით ამაზე საუბარი არ იგეგმება. კარგი, დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. ეს გიორგი ვაშაძე იყო, ახალი საქართველოს ლიდერი, რომელიც ამასთანავე ამ ვიზიტის ფარგლებში არის უკრაინის დელეგაციის შემადგენლობაში. ჩვენი მომდევნო თემა ესახება გახმაურებულ საქმეს, ციანიდის საქმეს, თბილისის საქალაქო სასამართლოში დეკანოს გიორგი მამალაძის პროცესზე მეუფე დიმიტრის დაკითხვა დასრულდა და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარი.